Goris vaccinaciis centrebshi am droistvis 2400-amde piria atsrili. Amis shesakheb informatsia Goris jandatsvis centres khamzvanelma Marina Giunashulma mogvatsoda. Marina Giunashulis tkmit mokhalakhebma atsra chaitares AstraZeneca's, Pfizer's da Sinopharm's vaktsinit. Jandatsvis centres khamzvanelis tkmit vaktsinatsiis msurvelta raodenoba momatebulia. Titkmis 2 tvia ukve mimdinareobs COVID-19 საწინააღმდეგო ვაქცინაცია ქვეყანაში. Მათ შორის ჩვენს მუნიციპალიტეტშიც ორ ლოკაციაზე ხდება აცრები, გორმედის და სამხედრო ჰოსპიტალში. Ამ ეტაპზე არის აცრილი დაახლოებით 2400-მდე პირი. Ნაწილი არის რა ფაიზერით, ნაწილი მოქალაქეების არის AstraZeneca-ით და ამ პერიოდში აქტიურად მიმდინარეობს Sinopharm-ით ვაქცინაცია. Ორივე სამედიცინო დაწესებულებებში ჯავშანი თითქმის ყოველ დღე არის აქტიური და ველოდებით უკვე Sinovac-ის ვაქცინის მიღებას. COVID-19-საწინააღმდეგო ვაქცინით აცრას აპირებს მოსახლეობის ნაწილი. Მათი თითქმით აცრა ერთ-ერთი ეფექტიანი გზა ამ ვირუსთან ბრძოლაში. Ხოლო მოქალაქეების მეორე ნაწილს ჯერ არ გადაუწყვეტია აიცრებიან თუ არა. ხო დაუკვირდი, კორონა და გამივა. მე მკურნალე მოვჩი. აცრას აპირებთ? დავჩი, და. თუ მეტყვიან ავიცრებთ, მორა და არა. კი, უნდა ავიცრა, ჯერ არ აცრილო არ, მაგრამ ვაპირებ თუ ავიცრე. ვაუცილებლად ავიცრე. შეგახსენებთ, რომ საქართველოში Sinovac-ით ვაქცინაციის სარეგისტრაციო პორტალი პარასკევს 21 მაისს ამოქმედდება. Მისი გამოყენება კი ორშაბათიდან 24 მაისიდანაა დაგეგმილი. Ამის შესახებ დაავადებათა კონტროლის ცენტრის ხელმძღვანელმა ამირან გამყრელიძემ განაცხადა.